პრეზიდენტმა სააკაშვილმა ახალი მინისტრი განათლების სამინისტროს თანამშრომლებსაც წარუდგინა. პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ განათლების რეფორმის წარმატება პირველ რიგში საქართველოს მნიშვნელოვანი მიღწევა. თქმა უნდა, ჩვენთვის მიღწევა იყო ერთიანი ეროვნული გამოცდები თავის დროზე. თავი მიღწევა იყო ბევრი რაღაც, რაც ამ სამინისტროში გაკეთდა, მაგრამ რეფორმას უნდა გაგრძელება და ამ რეფორმის ცენტრალური ფიგურა უნდა იყოს მასწავლებელი. ამიტომ უნდა ასაკაცო გამოცდა გაგრძელდეს. კარგია, რომ ხატიას არ დიპლომატიური გამოცდილება, ამერიკაში მუშაობდა რამდენიმე წელიწადზე ართულ დროს ჩვენ საელჩოში. ამიტომ უნახია უცხოური საუკეთესო გამოცდილების მაგალითებიც. პოლიციის აკადემია ნულიდან აწყო და პოლიციის აკადემია პოლიციური დაწესებულება არ არის, ეს არის საგანმანათლებლო დაწესებულება, რომელსაც ძალიან თავის მშრომელ საგანმანათლებლო ფუნქცია და ჩვენ დავაწყოთ, გავაგრძელოთ ის რაც დაიწყო ჯერ 2004 წელიდან განათლების რეფორმასთან, კიდე კახლომაიამთან ერთიან გამოცდით, შემდეგ გაგრძელდა